Xedat Koeqnis pro evropuli kursidan gadakhovis mtsdelobebs. Germaniis sagareo sakmeta ministri sakartveloshi chamusvlamde randomime saatit adre vizitis mizezebs ase garmartavs da sakartvelos evropul perspektivas srul mkhardacheras utskhadebs. Analena Berbox tbilisi dges aghmoselodebian. Ori dges ganmalobashi germaneli diplomati khelisuflebis ofitsialur pirebs, opozitsias, samokhalokho sazogadoebas da studentebs shekhvdeba, tumtsa arigegmeba molaparakeba saparlamento umrav Tavari tema, Koeqnis eurointegrația da Germaniis mkhardacera ikneba. Dagegmili aseve saokupatsio khazis monakhuleba da Evrokavshiris sadamqvreblo misiastan shekhodra. Shekheba Germaniis sagareo sakmeta ministris vizit, rogorc ukve vtkvit, is chamova sakartveloshi dres gvian ghamit da khvaldilidan ukve daitqeba aktivuri shekhodrebi. Is pirveli apirebs rom shekhvdes samokhalko sazogadoebas da arasamtavrobo sektors. Zalian mnishnelovani aris Germaniis sagareo sakmeta ministris sakartvelo și vizite, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ჩვენ უკვე დაახლოებით ერთ თვეში ველოდებით ევროკომისიის შუალედურ დასკვნას, თუ როგორ ასრულებს ქვეყანა 12 რეკომენდაციას, რომელიც არის გაწერილი ევროკავშირის მიერ. გერმანია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურია საქართველოსთან დაკავშირებით, ზოგადად გერმანია არის სკეპტიკური, ერთ-ერთი ყველაზე სკეპტიკოსი ქვეყანა ევროკავშირში, ასე ვთქვათ, გაფართოებასთან დაკავშირებით. ამ ფონზე განსაკუთრებით საინტერესო და მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის გერმანიის გვერდში დგომა, მათ შორის 7 მარტის მოვლენების შემდეგ, როდესაც რუსული კანონი ჩავარდა და ქართველმა ხალხმა რუსთაველის გამზირზე დაიცვა ქვეყნის ევროპული მომავალი. ამის შემდგომ გერმანიის პრეზიდენტმა შტაინმაიერმა მათ შორის მხარდაჭერა გამოუცხადა ჩვენს ქვეყანას და დაწერა ასეთი რამ, რომ საქართველოს გერმანია მხარს უჭერს საქართველოს ევროპულ გზაზე, რაც მედიისა და სამოქალაქო საზოგადოების თავისუფლებასაც მოიცავს. ამის შემდგომ უკვე ჩვენ ვხედავთ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზამდილი არასამთავრობო სექტორის შეფასებით. ისინი, როგორც გითხარით, ხვალ დილას შეხვდებიან ანალენა ბერბოქს და მათი მთავარი გზამდილი იქნება ის, ანალენა ბერბოქის მიმართ, რომ საქართველოსთვის გერმანიის მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია. ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი გაფრთხილება, ის რაც განცხადებას მან გააკეთა ჩამოსვლამდე, რომ საქმე არ მიდის სწორი მიმართულებით და საჭიროების გამოსწორებას. ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირი არ არის ხოლმე, როცა გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ჩამოდის საქართველოში. ეს ერთი. Და მეორე, ვფიქრობ, ეს არის ზუსტად ემსახურება იმას, რომ ის პრობლემები, რაც არის ქვეყანაში, რაღაცა კორექტირდეს და ეს დრო, რაც არის დარჩენილი, სადღაც 6 თვე, საბოლოო გადაწყვეტილებამდე, საბოლოო დასკვნამდე, ეფექტიანად იქნას გამოყენებული. მე მგონია, რომ ეს გზავნილი არის ზუსტადაც ჩვენი ხელისუფლების მიმართ, იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა ბევრჯერ დაამტკიცა ის, რომ მას უნდა ევროპა, ხო? და ეს ვიზიტი, მე მგონია, რომ ასევე უკავშირდება იმას, რომ გერმანიის მთავრობა და ჩვენი ევროპელი პარტნიორები მხარს უჭერენ ქართველ ხალხს, იმისთვის, რომ ძალიან კონკრეტული გზავნილი უთხრან ჩვენს ხელისუფლებას, რომ ისინი ხედავენ, რომ ხალხს ეს უნდა და მთავრობას არა. გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ნაწილი არის ის, რომ მან თავად მოითხოვა სტუდენტებთან შეხვედრა, განსაკუთრებით 7-8 მარტის მოვლენების შემდეგ, როდესაც სტუდენტები იყვნენ ერთ-ერთი წამყვანი, ვინც დაიცვეს ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური არჩევანი. და ანალენა ბერბოკი შეხვდება ილიას უნივერსიტეტის სტუდენტებს, სადაც ის სტუდენტებთან ერთად იმშელებს, როგორი უნდა იყოს საქართველოს მომავალი.